ставит. И возможно. Вахушнись, конечно, он по постарается. Вы знаете, возможно, нет, но я охарактеризовал его. Объекты. Jeho osmocmentálne ľudia iba po dne máte za to. Opad, skerda, prvoši, bude byť tá a mazec zaknepám z čel. Euroatlantikur integrațiis temebze informerebis problemă mtel sakartveloshi ari es ar sheekheba gansakutrebulat magal etnikur mtsirasobebs am shemtkhovashi etnikur da religiur mtsirasobebs shemtkhovashi problema khandakhan aris enobrivi barieri რაც ვთქვათ ქართულ ეთნოსებში არ შეიმჩნევა, მაგრამ კითხვები აქაც და იქაც ძალიან სამართლიანი და საინტერესოა. ჩვენი მიზანი არის რომ ღია ინფორმაცია მივაწოდოთ. თემები არის ამ სხვადასხვა მრევლის მერ არჩეული, რაც მათთვის ყველაზე საინტერესო და მნიშვნელოვანი არის. ამაზე ჩვენ მოვამზადებთ თემებს და შემოვალ და გავაგზელებთ ამ დიალოგს. ფიქრობ რომ ნორმალურ ცივილიზებულ და დემოკრატიულ ქვეყანაში ყველას აქვს უფლება იყოს თანასწორი. ასეთი შეხვედრები ფართო მასშტაბით უნდა გაიმართოს, რადგან ინფორმირებული იყოს მოსახლეობა.